რამდენი ადამიანი იყო დღევანდელ აქციაზე? ეს კითხვა დღეს ყველაზე ხშირად ისმის. ვრცელდება სხვადასხვა მონაცემები, როგორც მოსალოდნელი იყო, ხელისუფლებისა და ოპოზიციის წარმომადგენლები რადიკალურად განსხვავებულ ციფრებს ასახელებენ. საერთაშორისო სააგენტოების უმეტესობა კი წერს, რომ თბილისში დღეს სულ ცოტა 80,000 ადამიანი გამოვიდა ქუჩაზე. სააგენტო ინტერპრეს ნიუსმა მომიტინგეების რაოდენობა Google Maps-ის სპეციალური პროგრამის მეშვეობით საერთაშორისო მედიაში გავრცელებული სტანდარტების მიხედვით დათვალა. Ამ სტანდარტით 1 კვადრატულ მეტრზე საშუალოდ 4 ადამიანს ითვლიან. Სააგენტოს მონაცემები თავისუფლების მოედანზე და მის მიმდებარე ქუჩებზე 110,000 ადამიანი იმყოფებოდა. მონაცემებში გათვალისწინებულია ის ადგილებიც, სადაც მზის გამო სიხალვათი იყო, ხოლო ჩრდილში სიმჭიდროვე ძალიან მაღალი იყო. Რა შეფასებები მოყვა ანალიტიკოსების მხრიდან კოალიცია ქართული ოცნების დღევანდელ აქციას? პოლიტოლოგთა ერთი ნაწილი დღეს იმასაც ამბობს, რომ არჩევნებამდე 4 თვით ადრე თბილისმა საკუთარი ხელისუფლება აირჩია. სანდრო კაკაბაძე ესაუბრა დღეს ექსპერტთა ნაწილს, მათ შეფასებებს ის ახლა პირდაპირ ეთერში გაგვაცნობს. სანდრო, რას ამბობენ ანალიტიკოსები? ჩვენს მიერ ჩაწერილი პოლიტოლოგები მასშტაბით შტაბესტილი იყვნენ დღევანდელი აქციის. რამაზ საყვარელიძე მაგალითად ამბობს, რომ მისი აზრით ეს ყველაზე უპრეცედენტო რაოდენობის ადამიანი გამოვიდა დღეს ქუჩაში და მისი აზრით ეს ქართული ოცნების წინასაარჩევნო კამპანიისთვის კარგი დასაწყისია. შეფასებაში ბევრად უფრო რადიკალური იყო ხათუნა ლაგაზიძე, დამოუკიდებელი ექსპერტი. Მისი აზრით თბილისმა დღეს არჩევანი უკვე გააკეთა, ანუ ის თვლის, რომ მომავალ არჩევნებზე გამარჯვებული პოლიტიკური ძალა უკვე დასახელებულია. პოლიტოლოგებმა ასევე შეამჩნიეს პოლიციის პასიურობა და ეს პოზიტიურად შეაფასეს. ამ ადამიანების უკან მინიმუმ 3 ოჯახის წევრი დგას, 2 აქედან ალბათ საარჩევნო ხელისუფლების მქონე. Ეს უკვე ფაქტობრივად მოგებული თბილისია და თუ გავითვალისწინებთ, რომ შიშის დაძლევა ზოგადად, ისევე როგორც შიშის გაჩენა გადამდებია, უნდა ვივარაუდოთ, რომ ოქტომბერში ამ ადამიანთა რიცხვი არსებითად გაიზრდება. სწორედ ეს მალაპარაკებს მე, როდესაც ვამბობ, რომ დღეს თბილისმა საკუთარი ხელისუფლება უკვე აირჩია. ჩემი აზრით ეს იყო მაინც დემონსტრაცია იმისა, რომ ივანიშვილი მწვანე შუქი უნდა ენთოს, აი ამ საზოგადოების თვალსაზრისით, მაგრამ მაინც დემონსტრაცია იმისა, რომ საქართველო უნდა იყოს სხვანაირი. ასეთი ხალხმრავლობა ასევე ბევრისთვის უნდა ყოფილიყო მიმანიშნები, როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთაც, იმის თაობაზე, რომ აი მართლაც გარკვეული პოლიტიკური ალტერნატივა ყალიბდება, ჩამოყალიბდება, უფრო შეიძლება ითქვას, და პოლიტიკური ცხოვრება საქართველოში იძენს ჩეშმარიტად კონკურენტულ ხასიათს. არჩილ გეგეშიძემ კიდევ ორ საკითხზე გამახვილა აქცენტი. პირველი იყო ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობის საკითხი. მას ჯერა, რომ ამ აქციამ აჩვენა, რომ საქართველოს მოქალაქეობის საკმაოდ დიდი რაოდენობა საქართველოს მოქალაქე მხარს უჭერს ბიძინა ივანიშვილს და ამან უნდა უბიძგოს საქართველოს მთავრობას. ბიძინა ივანიშვილის მოქალაქეობის საკითხის გადახედვისკენ ასევე არჩილ გეგეშიძე საუბრობდა საზოგადოებრივი აზრის კვლევებზე და მისი აზრით, თუ მომავალ კვლევებში არ აისახება ქართული ოცნების რეიტინგის ზრდა, ეს ამ კვლევების მეთოდოლოგიას დააყენებს ეჭვის ქვეშ. ჩვენ ასევე ვესაუბრეთ საერთაშორისო და უსაფრთხოების საკითხების კვლევის ცენტრის ხელმძღვანელს ნიკა ჩიტაძეს, რომელიც ამ დემონსტრაციის შეფასებისას ბევრად უფრო ფრთხილი იყო. მისი აზრით, პოლიტიკური მოძრაობების ძალის განსაზღვრა არა დემონსტრაციების და აქციების ზომით, არამედ მათი პოლიტიკური პროგრამებით უნდა ხდებოდეს. პრინციპში ამ მიტინგებს რეალური, თქვა, პოზიტიური შედეგი ოპოზიციისთვის არ მოუტანია. რეალურად აქედან გამომდინარე, მე ესე მგონია, რომ ამ შემთხვევაში კონკრეტული, თქვა, რაღაც პროგრამით უნდა წასდგეს როგორც ქართული ოცნება, ასევე სხვა პოლიტიკური ძალა პოტენციური ამომრჩევლის წინაშე. სანდრო, თუ გააკეთე შეფასებები?
Sandro, tu gaaketes shepasebebi khelisuflebis tsaromadgelebma, magalitad saagentoebis mier gartselebuli kommentarit nugzartsiklauri atskhadebs rom Bizina Ivanishvili dromoçmuli sabjota natsrisperi kerpia da amashi is dges das dartsmunda. Aris tu ara sva ganzkhadebebi khelisuflebis mkhridan. Ჩვენ წადეთ ნაციონალური მოძრაობის რომელიმე წარმომადგენლისგან მიგვიღო სატელევიზიო ინტერვიუ, ველას ვესაუბრე მათი პრესამსახურის უფროს და მათ მითხრეს, რომ დღეს ისინი არ გააკეთებენ ამაზე სატელევიზიო კომენტარს. ასევე წადეთ გვესაუბრა სხვა ოპოზიციურ პარტიებთან, რომელსაც არ მიუღიათ მონაწილეობა ამ აქციაში, გულისხმობ ქრისტიან დემოკრატებს, მემარჯვენეებს და ლეიბორისტებს და სამცხეროდ კომენტარი აქაც ვერ მივიღეთ. Madlobas Sandro Kakabadze saobrobda pirdapir eterşi.